ჰიპოქონდრია არის თავიდან ბოლომდე ფსიქიკური ფენომენი, გამომდინარე აქედან ჰიპოქონდრიით დაავადებულ ადამიანს შეიძლება და ჰიპოქონდრიით დაავადება ეს ასე ცალკე არც არის, ეს არის შფოთვითი კლასტერი, შფოთვითი დაავადების გამოვლინება, რომელიც აი ესე საკუთარ თავზე თითქოს და ზრუნვით გამოიხატება. რეალურად არის შფოთვითი მდგომარეობა, რომელიც თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ტანჯვის შიში უფრო მეტად არის, ვიდრე რაღაც გარდაუვალი საბოლოო დასასრულის რო ყველა ვკვდებით, ხო? ეს არის ერთგვარად თან ტანჯვის შიში, მაგრამ საინტერესო ფენომენი იმიტომ არის, რომ ერთი მხრივ თითქოს ადამიანს ეშინია და იმიტომ დაეძებს და მეორე მხრივ დაჟინებით დაეძებს, რომ ის აუცილებლად უნდა იყოს თითქოს ნაპოვნი იმისთვის, რომ ადამიანმა ერთგვარად მოიხელთოს ხელში თავისი ტკივილი. შესაბამისად, ეს არასდროს არ არის ზოგჯერ დასაწყისი ფსიქიკური, აქ ყოველთვის არის დასაწყისი ფსიქიკური.